მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზანება ჩემს YouTube-ის არხზე, ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ არხი გამოწერილი. აუცილებლად დააწკაბეთ subscribe ღილაკს, რომ არ გამოგჩეთ მომავალი საინტერესო ვიდეოები. მოკლედ, ახლა ცოტა ხნის წინ გავიგუძე და ალბათ სახეზეც მეტყობა, უნდა მოემზადოთ ნელ-ნელა. ჯერ არ მისაუზმია და მინდა რომ საუზმე მოემზადოთ თქვენთან ერთად. მოკლედ, რომ გითხრათ, დღევანდელ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ ჩემი მთელი დღის მენიუ, საუზმე, სადილი და ვახშამი. საუზმეს ახლა რამდენიმე წუთში მოემზადებ თქვენთან ერთად. შემდეგ სადილად თორნიკეს შევხვდები და ერთად ვისადილებ და ვახშამსაც მოემზადებ სახლში ასევე თქვენთან ერთად. ახლა წავიდეთ, გადავინაცვლოთ ჩემი სამზარეულოსკენ და მოემზადოთ საუზმე. დღეს საუზმეზე მივირთმევ შვრის ფაფას, რომელიც ძალიან სასარგებლოა ჯანმრთელობისთვის. თუმცა მხოლოდ შვრის ფაფას არა, მას დავამატებ ანანას და ატამს. დილი თხილის სახით ვიტამინების მიღება ძალიან კარგია. ჩემს შვრის ფაფას დავამატებ ნიკოს, რომელიც უფრო ნოყიერს გახდის მას. ამავდროულად ნიკოს სახით მივიღებ ჯანსაღ ცხიმებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმისთვის. აი ესე გამოიყურება ჩემი ძალიან გემრიელი, არომატული და სასარგებლო საუზმე. დღეს ჩავიცვამ ზარას ჯინსის შარვალს და ამასთან ერთად ამ ძალიან ლამას ვარდისფერ პერანგს. დღეს მინდა რომ მაკიაჟი სწორედ ამ ფერებში გავეკეთო, ამიტომ ჩემს თვალჩრდილების პალეტებიდან მოვძებნი რაიმე მსგავს ფერს და სწორედ ამ ფერში გავეკეთებ თვალის მაკიაჟს. და ვიპოვე ზუსტად პერანგის ფერი, ტუჩსაცხი და თვალის ჩრდილი, ეს არის ესენსის პალიტრა და ასევე ჰუდა ბიუთის ნახევრად მატი ტუჩსაცხი. ნახოთ როგორ დაჭდება. მოკლედ, უკვე მზად ვარ. ჯერ უნდა წავიდე მორბიუთის შოურუმში, შემდეგ შევხვდები თორნიკეს და ვისადილებთ. ახლა წავიდეთ მორბიუთის შოურუმში, რომელიც მდებარეობს წერეთლის 118 ნომერში, გამოფენის ტერიტორიაზე. სხვადასხვა ძალიან ლამაზი შოურუმი აქვს და ისეთი ინსტაგრამებელ სურათების გადაღება რომ მოგინდება. და ვინც არ ყოფილი ხართ, აუცილებლად ესტუმრეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროდუქტის დატესტვა შეგიძლიათ ადგილზე და თუ მოგეწონებათ, შემდეგ შეგიძლიათ შეიძინოთ, მათ შორის თმის დასახვევების, გასასწორებლების, ასევე ლაზერული ეპილაციის აპარატი. ალბათ გახსოვთ, რომ რამდენიმე კვირის წინ მას ვიდეოც გავაკეთე, IPL-ის აპარატი. მოკლედ, ცოტა ხანში ყველაფერს გაჩვენებთ, ყველაფერს გადავიღებ, თუ როგორი ლამაზი გარემო აქვს, თუ როგორი პროდუქტები აქვს. საკმაოდ ცივა. აშკარად მომატყუა ECHI weather-მა. ნამდვილად უნდა ჩამოცვი პიჯაკი. ჩემი ფრჩხილის ლაქი არ მიჩვენებია თქვენთვის. ნახეთ, როგორ უხდება ჩემს ჭუჭკიან ვარდისფერ პერანგს და ამავდროულად ჩანთას უფრო ახალისებს. და აი მოვედით მეცხრე პავილიონთან, სწორედ აქ არის მორბიუთის შოურუმი. ნახეთ გარედანაც როგორი ლამაზია და რაც მთავარია, გარშემო არის ულამაზესი ბუნება. წარმომიდგენია აქაურობა როგორი ულამაზი იქნება შემოდგომით. აი მოვედით. გამარჯობა. აი ეს არის IPL-ის ლაზერული ეპილაციის აპარატი. შეგიძლიათ მოგრძანდეთ, დატესტოთ და შემდეგ თუ მოგეწონებათ შედეგი, შემდეგ შეიძინოთ. დღეს მინდა რომ შევიძინოთ მის დასახვევი, იმიტომ რომ ძველი უკვე გამიფუჭდა. აქ უკვე ვიყავი და აი ეს მის დასახვევი დავტესტე, მომეწონა, თუმცა დღეს კიდევ ერთხელ მინდა რომ დავტესტო და შემდეგ შევიძინო. ახლა ორივე შეკეთეთ მოგიყვებით თუ რის განსხვავდება ეს მის დასახვევი სხვებისგან. პირველ რიგში იმით რომ არის შავი კერამიკა, არ წვავს თმას, ძალიან სწრაფად ცხელდება 80-დან 210 გრადუსამდე, არის 2019 წლის მოდელი და რაც მთავარია, აკეთებს ძალიან ლამაზ ბუნებრივ ხვეულებს. ეხლა გაჩვენებთ, ჩემი თუნდა დაგხვიო აქ. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერ თქვენგან შეიძლება რომ მოვიდეს დატესტოს პროდუქტი. სანამ დავიწყებთ მის დახვევას, მანამდე შევისხამ დემალისის სპრეის, რომელსაც აქვს თერმოდაცვა, რომ არ დამეწვას თმა.
აი ესე გამოიყურება ჩემი ხვეულები. ჯერ არ დავიშლი, კარგად გაცივდეს ძმის ღერი და მე რა ძალიან მალე არ დამიშალოს, თუმცა მგონია რომ დამიშალოს, იმიტომ რომ საკმაოდ გრადი ხვეულები ჩანს. ძალიან მომწონს ჩემი თმა. ძალიან ბუნებრივია. ნახოთ თან როგორ გაძლებს ხოვლების აღამომდე. თქვენთან ერთად ვიქნები და თქვენც ნახავთ კარგად. ძალიან მომეწონა თქვენი თმის დასახვევი. ეხლა მაინტერესებს ფასი, ასევე განვადება თუ გაქვთ და არაპირობებით. მოკლედ ეს არის ჟანლუი დეივიდის მოდელი, ეს არის ფრანგული ბრენდი. ფასდაკლებო გაქვს ახლა, რაც გულისხმობს, რომ მისი ფასი არის 195 ლარი, 295 ლარის ნაცვლად და გაქვს განვადება უპროცენტო 24 თვემდე შეგიძლიათ ეს დაწყებით ახლა გადაანაწილოთ უპრობლემოდ და უპროცენტოდ რაც თავარია შეგიძლიათ მხოლოდ პირადობის მარტოების საფუძველზე გააკეთოთ განვადება არანაირი შემოსავლების დადასტურების და ადგილზე მოსვლის გარეშე. დიდი მადლობა. აი ესეთი კარგი შენაძენი გავაკეთეთ დღეს, ვისაც გაინტერესებთ ამ მოდელის დატესტვა, ან სხვა რამე პროდუქტის დატესტვა, აუცილებლად ესტუმრეთ More Beauty-ს. მდებარეობს წერეთლის 118 ნომერში, გამოფენის ტერიტორიაზე, მე-9 პავილიონში. თორნიკე უკვე მოვიდა, სადღაც აქ უნდა იყოს, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ხედავ. შესაძლოა ძალიან მოეწონება თორნიკე ესეთი თმა, იმიტომ რომ არ მოწონს ჩემზე გასტორებული და შუაზე გადაყופილი და ყოველთვის მეუბნება ხოლმე რომ ესე აღარ გავიკეთო, მაგრამ მე მაინც მე ძალიან მომწონს შუაზე გაყופილი თმა. უი, აქ ნახეთ როგორი კარგი სურათების გადასაღები ადგილია. სულ და მოუსმენ რომ აქ ესეთი ლამაზობებია. მე და თორნიკე ავწვით ერთმანეთს და ეს ხან ერთი ვართ More Beauty-დან, ხან მეორე ხა თორნიკე იყო More Beauty-დან და მე აქეც ამოვედი. აი დავინახე. What's up, man? აბა როგორ მოგწონს ჩემი თმა? იცი მანამდე როგორ მქონდა? იცი მანამდე როგორ მქონდა? შეიძლება მოგწეს დატკეპნელი. ხო მოგწეს დატკეპნელი და შუაზე გაყოფილი. ილია ჭავჭავაძეს როგორ გურამში? აი საიდან გახსოვს ილია ჭავჭავაძეს რო ქონდა შუაზე გადაყოფილი? მაგაზეც არ მომწონდა და იგი. რას წარმოიდგენთ რომ საკუთარ შეყვარებულსაც ილია ჭავჭავაძეს თმა იქნებოდა? ეხლა შევდივართ კაფე ტერასაში და აქ უნდა ვისადილოთ. ნახეთ როგორი ლამაზი სასურეთი ადგილია. შესაძლოა აქ მქონდა მე ბანკეტი. აი აქ დავსხდე. თუ აქ. აქ. ნახე რა ლამაზი. კი, აქ დავსხდე. მადლობა. გადავხედოთ მენიუს. აი, ქათმის დავუკადო სალათი. ამას შევუკვეთავ მე აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან დიდი რეკომენდაცია გავუწიეს. აი, მოვიდა ჩვენი შეკვეთაც, ავოკადოს და ქათმის სალათი და ნატურალური წვენი. ეს არის ტერასა საფირმო ლიმონადი, კენკრის ლიმონადი. ხო, მართლა რა კაია. წამოვედით ტერასიდან, ძალიან კმაყოფილები და დასიამოვნები. ყველაფერი იყო უგემრიელესი. გარემოც როგორც ნახეთ, არაჩვეულებრივი, მაგრამ ახლა ძიბა. შარკნა. წამო ჩემი და მანქანა და წამო. და ჩემი მანქანა სადა უტოვო? მაქვე მიგიყო. ა ჩემი ჩემ მანქანამდე მიყვა შენი მანქანით? ორნაბიჩ შედგას. შენი შედგა. კაკი ჭავჭი. დავბრუნდი სახლში და მოვიდა ვახშმის დროც. დღეს ვახშმისთვის გავამზადებ სპაგეტს,
სოკოტი, ბულგარული ციტაკიც და პომიდორის სოუსი. ალბათ იცით რომ ვგიჟდები სპაგეტზე, პასტაზე შემიძლია ყოველ დღე ვჭამო, ისე რომ არ მომბეზრდეს და შესაბამისად ძალიან ხშირად ვაკეთებ ხოლმე სხვადასხვა ისე თქვა ვარიაციები მაქვს. ხანრით ამჯერად უნდა შემოგთავაზოთ სოკოტი და პომიდორის სოუსი, ძალიან გემრიელია და იმედია რომ ჩემი რეცეპტი თქვენს გამოგადგებათ. დღეს სპაგეტის მოსამზადებლად გამოვიყენებ ბულგარულ ციტაკას, სოკოს, სპაგეტს, რა თქმა უნდა, და პომიდორის სოუსს. აი ესე გამოიყურება ჩემი დაჭრილი ბულგარული ციტაკა. ეხლა დავიწყოთ წყლის ადუღება, სპაგეტის მოხარშვა და შემდეგ სოუსის გაკეთება. რამდენიმე წუთის შემდეგ მოვურიოთ სოკოს, დავამატოთ ბულგარული ციტაკა და ისევ გავაგრძელოთ შუშვა. სოკო უკვე მთლიანად მოიშუშა. ახლა მას დავამატოთ პომიდორის სოუსი და ცოტაოდენი წყალი. საბოლოო ეტაპი არის სანელებლები. დამატეთ თქვენთვის საყვარელი სანელებლები და კერძიც მზადაა. ამ შემთხვევაში მე ვამატებ მარილს, ცოტაოდენ წითელ ციტაკას და ქინს. ამასობაში სპაგეტიც მოიხარშა. ახლა სპაგეტს ამოვიღებ თეფშებზე, შემდეგ დავამატებ ტომატისა და სოკოს სოუსს და ჩემი ბახშამიც მზადაა. ჩიქნა მოვიდა დრო დავაგემოვნოთ ჩემი კერძი, ერთი სული მაქვს. საოცარი გემო მაქვს. აუცილებლად უნდა სცადოთ თქვენც და გაიმეოროთ ეს რეცეპტი. ნამდვილად არ იმიანებთ. მეგობრებო, აი ესეთი იყო ჩემი დღის მენიუ. იმედი მაქვს, რომ დაგეხმარებათ ჩემი რეცეპტები და თქვენს მოამზადებთ გემრიელ საუზმეს ან ბახშამს ჩემი რეცეპტის მიხედვით. მინდა რომ ნახოთ ჩემი თმა, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, როგორც ხედავთ, არ დაიშალა მიუხედავად იმისა, რომ გასწორებულ თმაზე დავიხვიე და ისევ ისეთი ჰაეროვანი და ლამაზია. მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დროებით.